გამარჯობა, მე ვარ ნიკო და ეს არის პოდკასტების სერია გამონათქვამები და წერილები. დღეს კი თქვენ ამ პოდკასტში მოისმენთ ფრანც კაფკას წერილს ფელიჩესადმი. ძვირფასო, ასე იოლი არასაც შენ წერ, მშობლები, ახალი წელი, ყვავილები, მაგიდასთან შემომსხდარი საზოგადოება. ეს ძალიან ძნელი ასატანია ჩემთვის. შენ ამბობ, არც შენ განიჭებს არავითარ სიამოვნებას ჩემს სახლში, ჩემი ოჯახის წევრებთან ჭდომა. რა თქმა უნდა, ამის შენ აზრს გამოთქვამ და სულ არ ითვალისწინებ, მახარებს თუ არა ეს. რასაკურველია შენგან საპირისპირო აზრის გაგება უფრო მესიამოვნებოდა. გთხოვ ამიხსნა. რაში მდგომარეობს შენთვის ეს უსიამოვნება? რა არის ამის მიზეზი? მართალია ამ საკითხზე ხშირად გვისაუბრია, მაგრამ სიმართლის დადგენა მაინც ძნელია. იქნებ სჯობს ხელახლა შევეცადოთ. 2-20 სიტყვით რამენაირად ზუსტად აგიღწერ ჩემს მდგომარეობას. მე როგორც ზედმიწევნით არათავისთავად ადამიანს მუდმივად გამაჩნია უსაზღვრო მოთხოვნილება. ყოველმხრივ თავისუფალი და დამოუკიდებელი ვიყო. სჯობს საკუთარი გზა ბოლომდე ბრმად მარტომ განვლო, ვიდრე გარს მშობლიური ხროვა გეხვიოს და თავგზას გიბნევდეს. აქედან გამომდინარე, ყოველი სიტყვა, რაც ჩემი მშობლებისადმი მithქვამს, ან მათ უთქვამთ, ყოველგვარ ინტერესსაა მოკლებული და არც მან ახლებს. ყოველი ურთიერთობა, რომელსაც თავად არ ვქმნი, რაც ჩემს მეს ეწინააღმდეგება, არაფრად მიღერს, ზღუდავს, ხელფეხს მიბორკავს, ძულს. გზა გრძელია, ძალისხმევა მცირე, სიზღისთვის კი საკმაოზე მეტი საფუძველია. მართალია ჩემმა მშობლებმა მშვეს, მათთან და ჩემს დებთან სისხლით ვარ დაკავშირებული, მაგრამ ცხოვრებაში ვერ ვგრძნობ ამას და იქნებ ჩემი გარდაუვალი შეშლილობის გამო ზედმეტ მნიშვნელობასაც ვანიჭებ. ყველაფერში თან მისდევს ეს სიზღი, სისხლს მგრის ცოლფრის სარეცელი, ნახმარი თეთრეული, თუ მზრუნველობით დაწყობილი ღამის პერანგები. ამ ყოველივემ შეიძლება გულისრევამდე გამაღიზიანოს, ამომღვრიოს და ყველაფერი ამომანთხევინოს. თითქოს აქ არ დაუბადებულ ვარ და ამ სულის შემხუთველ ოთახში არ მოვლენილ ვარ სამყაროს. ახლა კიდევ ეს გაუთავებელი მტკიცება საკუთარ თავთან, რომ მთლიანად თუ არა ნაწილობრივ მაინც ვარ დაკავშირებული ამ საზისხარ საგნებთან და მიუხედავად გაქცევის სურვილისა, მაინც ამ უფორმო ტაფაში გტენიან. ერთი მხრივ ესაა, მეორე მხრივ კი ვიცი, რომ ისინი მშობლები არიან, ჩემი არსებობისათვის აუცილებელი და ძალის მომნიჭებელი. კარგა ხნის განმავლობაში ღვაწლის, ეგოიზმისა თუ სიყვარულობის მიუხედავად, შიშით ვკანკალებდი მათ წინაშე. დღესაც ვკანკალებ და ვგონებ, ვერც ვერასდროს დავაღწევ ამას თავს. მამამ და თავის მხრივ დედამაც ჩემში ჩაახშვეს ნება-სურვილები, მაგრამ მე მაინც მსურს შევინარჩუნო მათდამი პატივისცემა. მინდა პატივისცემით მოვეპყრა, მაგრამ მათი უწმინდურობა 100-ჯერ უფრო დიდია, ვიდრე ეს სინამდვილეშია. თუმცა ეს რა ჩემი საქმეა. მათი სიბრიყვე, სასაცილო მდგომარეობა, ციუხეშეც ასმაგად მეჩვენება. მათში არსებული სიკეთე კი 100,000-ჯერ უმნიშვნელოდ. და რადგან მე მათგან წარმოვიშვი, ვერ ავუჯანყდები ბუნების კანონს, თორემ შეიძლება ჭკუიდან გადავწდე. შენ მე მეკუთვნი და ჩემთან უნდა იყო. ვერ დავიჯერებ, რომ რომელიმე ზღაპარში ვინმესთვის უფრო მეტად ებრძოლა ვინმეს, როგორც მე ვიბრძვი შენთვის და ვიბრძოლებ მუდამ. შენ მე მეკუთვნი, მაგრამ ჩემი დამოკიდებულება შენი ნათესავებისადმიც, ისევე როგორც ჩემი ნათესავებისადმი, განურჩევლად გულგრილია. ეს ის ურთიერთობებია, რომლებიც მსხუდავენ. ერთი სიტყვის თქმაც არ მინდა მათთან. როგორც ზემოთ უკვე ვთქვი, ისინი არ არიან პატივისცემის ხერსნი.
შენთან ისევე გულახდილად ვლაპარაკობ, როგორც საკუთარ თავთან. ვიცი არ გამიბრაზდები და არც გედმაღლობას დამაბრალებ, რაც თითქმის არ მახასიათებს, ძალიანაც რომ მოინდომო. ჩემში ამ თვისებას ვერ იპოვე, შენი პრაღაში ყოფნა და ჩემ მშობლებთან ერთად მაგიდასთან ჯდომა მტკივნეულია ჩემთვის. ეს კიდევ უფრო მეტ გაღიზიანებას გამოიწვევს მშობლების მიმართ. არა და რატომღაც მათ გონიათ თითქოს მათ დამით დამოკიდებულებაში ცოტა გამოვსწორდე. ეს ასე არაა და არც შეიძლება მოხდეს. მათი აზრით შევეგუე ერთი მეორეს გვერდით ჩამწკრივებულ საძინებელ ოთახებს. ისინი შენში ეძებენ ხსნელს, მაგრამ არ ითვალისწინებენ ჩემს ნება-სურვილს. ეს კიდევ უფრო მიმძაფრებს მათ და მის სიძულვილს. ამიტომაც არ მომეწონა შენი ბოლო შენიშვნა. გამოდის რომ თითქოს დგავარ და განუწყვეტლივ მახულს ვიქნებ, რათა ერთდროულად დავიცვა და დავსერო ჩემი ოჯახი. მომეცი უფლება, ამ მხრივ თავად დაგიცვა. ძვირფასო, თუ ეს მსხვერპლი შენთვის ძნელი არაა, არ შემახვედრო შენს ოჯახს. ეს საშინელებაა, მაგრამ შენთვისაც ასე სჯობს. თუ ამ მსხვერპლს ვერ გაიღებ, იცოდე, რომ დამაუძლურებ და თუ გაიღებ, ამით ბევრს შემმატებ. 2-3 დღეს შეგნებულად არაფერს მოგწერ. კარგად იფიქრე და მერე მიპასუხე. ჩემი შენდამი ნდობა იმდენად დიდია, რომ პასუხად ერთი სიტყვაც კმარა. ფრანცი. 1913 წლის დეკემბერი. პრაღა, ჩეხეთი. დასასრული. მადლობა რომ გვისმენთ. მომავალ შეხვედრამდე.